ლოს-ანჯელესში მცხოვრებმა ქართველმა მუსიკოსმა გიორგი მიქაძემ კიდევ ერთი დიდ წარმატებას მიაღწია დეტალები რამდენიმე წუთში. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ტერეზე ვებერის გამოფენა ქაღალდი ხელი და შთაგონება მოთხრობები ხელოვნებაში გაიხსნა ნახოთ გადაცემაში. კომპანია Google-მა რუკების სერვისი Google Maps განაახლა და 1 მილიარდზე მეტ ადამიანს ონლაინ რუკით მშობლიურ ენაზე სარგებლობის საშუალება მისცა. მსახიობი ელენა სატინი CBS-ის ახალ სერიალში Strange Angel რუპერტ ფრენთან ერთად ითამაშებს. სერიალის რიდლი სკოტის კინოსტუდია Scott Free Production გადაიღებს. ახალი შოუს შემქმნელი Black Swan-ის სცენარისტი მარკ ჰეიმენი გახლავთ, რომელიც სერიალს ჯორჯ ჩენდლის ამავე სახელწოდების წიგნის მიხედვით წერს და ის ნამდვილ ამბავს ეფუძნება. სიუჟეტის ეპიცენტრში 1930-40-იანი წლების ამერიკა და საიდუმლო სამეცნიერო ექსპერიმენტია. ელენა სატინი სერიალში მეგის როლს ითამაშებს, სხვა შორის, რომელიც რუპერტ ფრენდის პერსონაჟის ერნესტის ცოლი გახლავთ. სერიალის პრემიერა სავარაუდოდ 2018 წლის ბოლოს შედგება. გვახარებს ნებისმიერი წარმატებული ნაბიჯი საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხადია. ვნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი დღეს. მორიგი ნარატივი და პარასკევი დღის სტუმრები. ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე. თეკლა დარძულიძე, ზოოტრივიას ავტორი და მაია შიშნიაშვილი, ორგანიზაციის ხელი ხელს დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია, გვანცელ აღიძესთან ერთად. ლოს-ანჯელესში მცხოვრებმა ქართველმა მუსიკოსმა გიორგი მიქაძემ კიდევ ერთი დიდ წარმატებას მიაღწია. რამდენიმე დღის წინ მან კონტრაქტი გააფორმა მსახიობთან, პროდიუსერთან და 4 გრემის მფლობელ პოპ მუსიკის მეგა ვარსკვლავ ლihom wangთან, რომელსაც ჩინური პოპ მუსიკის მეფეს უწოდებენ, უკვე გაწერილია 2018-2020 წლის მსოფლიო ტურნე უდიდეს საკონცერტო სტადიონებსა და არენებზე სახელწოდებით Descendants of the Dragon. ლეგენდარული ლihom wangis მსოფლიო ტური 13 აპრილს იწყება, მეგა შოუ პეკინის ოლიმპიური სტადიონის კადილაკის არენით იწყება და კონცერტს საკუთარ გუნდთან ერთად დაესწრება საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში დავით აფციაურიც. გიორგი მიქაძის მუსიკალური კრიტიკოსები პროფესიონალ და უნივერსალურ მუსიკოსს უწოდებენ, რომელიც ექსპერიმენტებს არ უშინდება და ყველა ჟანრისა და სტილის მიმდინარეობას სიღრმისეულად ფლობს. ამასობაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრის ნაზი ჯანიზაშვილის განცხადებით იმისთვის, რომ საბჭოს ხდომები არ დაიხუროს, მთავარია ეს საკითხი საკანონმდებლო წესით დარეგულირდეს. ნაზი ჯანიზაშვილი საბჭოს მოსამართლე წევრის სერგო მეთოფიჩუშვილის მოსაზრებას გამოეხმაურა, რომლის მიხედვით საბჭოს ხდომები უნდა დაიხუროს. ჯანიზაშვილი ფიქრობს, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომის დახურვას საბჭოს წევრთა უმრავლესობა მხარს უჭერს. თბილისის მერის მოადგილე სოფო ხუნწარიამ ბიბლიოთეკარებთან გამართულ შეხვედრასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. ხუნწარიას განცხადებით, ის ცხარე დისკუსიაში იყო ერთ-ერთ ბიბლიოთეკართან. მე უბრალოდ ცხარე დისკუსიაში ვიყავი კონკრეტულ ბიბლიოთეკართან, რომელიც 2 საათის მანძილზე ცდილობდა, რომ გადაეფარა ჩემი ხმა. ძალიან წყინს და ძალიან არ მინდა მოხდეს ის, რომ ჩვენი ბიბლიოთეკარები გახდნენ წიგნთან მებრძოლები, იმიტომ რომ რეფორმა არის გარდაუვალი და შეურაცხმყოფელი არაფერი ყოფილი, განაცხადა ხუნწარიამ. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში, როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, ტერეზა ვებერის გამოფენა ქაღალდი ხელი და შთაგონება მოთხრობები ხელოვნებაში გაიხსნა. გამოფენის ფარგლებში 50-ზე მეტი ნამუშევარია წარმოდგენილი, რომლებიც მხატვარს სხვადასხვა ტექნიკით აქვს შესრულებული. ტერეზა ვებერი თანამედროვე შვეიცარიული ხელოვნების და paper art-ის ჟანრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელია. გამოფენა 23 აპრილამდე გაგრძელდება და ცხადია მივადენებთ თვალყურს მოვლენების განვითარებას. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოფენაა დამეთანხმებით ალბათ. მერკელის ცხოვრების დონის ინდექსის 2018 წლის შედეგის თანახმად ცხოვრების დონი თბილისი მსოფლიოში 187 ადგილზეა. 2017 წელს თბილისი აღნიშნულ რეიტინგში 204 ადგილზე იყო. საოცრად უნდა აღვნიშნოთ, რეიტინგი ჯამში მსოფლიოს 231 ქალაქს მოიცავს. ინფორმაციას Forbes-ის ქართული გამოცემა ავრცელებს. ინდექსი შემდეგი ინდიკატორებით შედგა: ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალურ-პოლიტიკური გარემო, ჯანდაცვა, განათლება, საჯარო მომსახურება, ტრანსპორტი, დასვენება, ასევე საყოფა ცხოვრება, საქონელი და სხვა. ცხოვრების დონის ინდექსი ერაყის დედაქალაქი ბაღდადი მსოფლიოში ბოლო ადგილზეა. პირველ ადგილს კი ავსტრიის დედაქალაქი ვენა იკავებს. ვენა სიის სათავეში წელს უკვე მე-9 მოხდა. ცხოვრების ყველაზე მაღალი დონის პირველ 10 ქალაქს შორის 8 ევროპულია, ესეც აღვნიშნოთ. აქედან 3 ქალაქი გერმანიასა და შვეიცარიაში მდებარეობს. კომპანია Google-მა რუკების სერვისი Google Maps განაახლა და 1 მილიარდზე მეტ ადამიანს ონლაინ რუკით მშობლიურ ენაზე სარგებლობის საშუალება მისცა. Google Maps-მა სერვის 39 ახალი ენა დაამატა, მათ შორის ერთ-ერთი ქართულია. ეს ნიშნავს, რომ ამ სერვისის ინტერფეისის ელემენტები და შეტყობინებები ქართულადაც იქნება. ასევე ქართულად იქნება ქვეყნების ქალაქ
ქალაქების ღირსშესანიშნაობების სახელები და სხვა ძირითადი ტოპონიმები. თარგმნილი სახელების რიცხვი მომავალში გაიზრდება და ჩვენც აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს განვითარებას. მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ძალადობა, მუქარა, იძულება, სამთვეში ოჯახური დანაშაულის ბრალდებით 855 პირი დააკავეს. თვითმკვლელობის ცდამდე მიყვანა მკვლელობის ბრალდება, დამამცირებელი ან არაადამიანური მოპყრობა და კიდევ მრავალი სხვა ბრალდებით დააკავეს ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს ოჯახის წევრების მიმართ იჩენენ. დეტალებზე სასაუბროთ და შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკას მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. დილამშვიდობისა, გვანცე შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე მთელი საქართველოს მასშტაბით ოჯახური დანაშაულის ბრალდებით 855 პირი დააკავეს. რეგიონების მიხედვით ჩაშლილად ოჯახური დანაშაულით თბილისში ჯამში 424 პირი დააკავეს. იმერეთსა და რაჭა-ლეჩხუმში 78, როგორც გრაფიკაზე ხედავთ, ქვემო ქართლში 76, კახეთში 68, შიდა ქართლში 66, აჭარაში 40, სამცხე-ჯავახეთში 39, სამეგრელოში და ასევე გურიაში 25, ხოლო მცხეთა-მთიანეთში 14. მარიამ, რაც შეეხება კონკრეტულ დანაშაულებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს უახლეს სტატისტიკაზე დაყრდნობით მინდა ვისაუბროთ. ბრალდებულთა ძირითადი ნაწილი კონკრეტულად რა სახის დანაშაულისთვის დააკავეს? თუმცა რაც შეეხება კონკრეტულ დანაშაულებს, ბრალდებულთა ძირითადი ნაწილი ოჯახის წევრების მიმართ განხორციელებული ძალადობის, მუქარისა და იძულების და ასევე ჯანმრთელობის დაზიანების ბრალდებით დააკავეს. სტატისტიკა ჩაშლილად ასე გამოიყურება: უმრავლესობა, ანუ 585 ადამიანი ოჯახში ძალადობის ბრალდებით დააკავეს. 206 ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებული ძალადობის ბრალდებით, ხოლო 39 ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებული მუქარის ბრალდებით. ასევე იყო ოჯახის წევრების თვითმკვლელობის ცდამდე მიყვანის ბრალდება, დამამცირებელი ან არაადამიანური მოპყრობის ბრალდება ოჯახის წევრების მიმართ, სქესობრივი თავისუფლებისა და ხელშეუხებლობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის, მკვლელობის, მცდელობისა და ჯანმრთელობის დაზიანების ბრალდებები. მარიამ, რა ქმედებები განხორციელდა უშუალოდ სამართალდამცველების მხრიდან მსხვერპლთა დაცვის მიზნით? გამოძიების დაწყების პარალელურად გვანცა მსხვერპლთა დაცვის მიზნით სამართალდამცავებმა 1402 პირის მიმართ გამოსცეს შემაკავებელი ორდერი, რომლითაც მოძალადეებს დაუწესდათ გარკვეული შეზღუდვები და აეკრძალათ მსხვერპლთან ნებისმიერი ფორმით კომუნიკაცია. სამთვის მონაცემებზე დაყრდნობით ასევე შეიძლება ითქვას, რომ პოლიციაში გაზრდილია მიმართვიანობა და ამ 3 თვის განმავლობაში გამოძიება დაიწყო 1179 შეტყობინებაზე, როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში ეს მაჩვენებელი 530 იყო. თუმცა ამ მიმართულებით გაწეული ძალისხმევისა და მომართვიანობის მნიშვნელოვნად ზრდის პარალელურად არსებობენ მსხვერპლები, რომლებიც თავს იკავებენ სამართალდამცავებთან თანამშრომლობისაგან, არატყობინებენ დანაშაულის შესახებ პოლიციას ან შეტყობინების შემდეგ უარს აცხადებენ მოძალადის წინააღმდეგ ჩვენების მიცემაზე, რაც მოძალადეს უბიძგებს ახალი და როგორც წესი უფრო მძიმე ძალადობის ჩადენისაკენ. დიდი მადლობა მარიამ საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. ეს იყო მარიამ ადამია, მნიშვნელოვანი სტატისტიკის გაცნობის შემდეგ სტუმრების ბლოკი და აქტუალური საკითხების განხილვა გველის დაგველოდეთ. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1941 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერველი სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს.
რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. კოლხური ბზის შენარჩუნების უზრუნველსაყოფად სანერგე-მეურნეობის მოწყობა მიმდინარეობს. ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ნათია იორდანიშვილი ამბის თხრობით შემოგვიერთდა. ნათია, უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. არაჩვეულებრივად სიმწვანეც გვაქვს პრინციპში სტუდიაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია განწყობაზე მოქმედებს დადებითად. ბზის ერთად ოჯახზე სასაუბროდ შევიკრიბეთ და დღესასწაულის წინ ამომწურავ ინფორმაციას ვიღებთ. ცხადია, რამდენად იშვიათია ბზანათია საინტერესოა საქართველოში არის თუ არა ტყის მნიშვნელოვანი კომპონენტი. აქედან დავიწყოთ საუბარი. ძალზედ მნიშვნელოვანია და კოლხური ბზა, რომელიც გახლავთ კავკასიის ენდემი, საქართველოს რელიქტი, ისედაც ხასიათდებოდა ბუნებრივი არეალის სიმცირით, ანუ იშვიათი სახეობა, ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი. განსაკუთრებით კოლხური ტიპის ტყის მნიშვნელოვანი ელემენტია ჩვენი ეკოსისტემისთვის, ჩვენი ტყის ბიომრავალფეროვნებისათვის და სამწუხაროდ ბოლო რამოდენიმე წელია ისედაც გადაშენების საფრთხის წინაშე და მოწყვლადი სახეობა, იმიტომ რომ ეს ასეთი ძვირფასია და გახლავთ ამავდროულად წითელი ნუსხი დაცული სახეობა დადგა კიდევ უფრო მძიმე პრობლემების წინაშე. ერთის მხრივ ეს გახლავთ მავნებელი და დაავადება, რომელიც ანადგურებს ნარგაობას და რაც ყველაზე სამწუხაროა ბუნებრივ მტერს ჩვენს ვემატებით ადამიანები და განსაკუთრებით ბზობის წინ დღესასწაულის უკანონოდ მოპოვება ტყეში. უკანონოდ მოპოვება ტყეში. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი წელია განსაკუთრებით დღესასწაულის წინ კამპანიას აქტიურს ვხდით და მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებთ და ვახსენებთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი თანადგომა და მათი დახმარება იმ საქმეში, რასაც ჩვენ ვცდილობთ, რომ სახეობის შენარჩუნებისთვის გავაკეთოთ. საბედნიეროდ რიგი სასიკეთო ტენდენციები არსებობს, მინდა ვთქვათ, თუნდაც სტატისტიკას უკანონოდ მოპოვებისას თუ გადავხედავთ წინა წლებში და თუნდაც გასული 1 წლის და წლევანდელ საკმაოდ სასიკეთო შედეგებია, თუმცა ეს არ არის საკმარისი, კვლავ პრობლემად რჩება უკანონოდ მოპოვება, დაზიანება ნარგაობის. თუმცა ცნობიერება მაინც იცვლება და ცნობიერება იცვლება, იზრდება. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამით სხვათა შორის მედიის როლი ძალიან დიდი ამაში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაგიხადოთ. და იმედია, რომ მომავალში კიდევ უფრო გონივრულები გავხდებით გარემოსადმი და არა მხოლოდ ბზის სახეობას, რომელსაც ნამდვილად სჭირდება ამ ეტაპზე ჩვენი ძალისხმევა, გაერთიანებული ძალისხმევა, არამედ ზოგადად ბუნებასთან და გარემოსთან, გარემოსდაცვით თემებთან დაკავშირებით ვიქნებით უფრო ჩართულები და აქტიურები. და სატელევიზიო პლატფორმას სწორედ ამ მიმართულებას, რაც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი მიმართულება დამოკიდებული, ცხადია სწორედ ამაზე. უდიდეს პრობლემას წარმოადგენს კი ბატონო ბზის უკანონოდ მოპოვება ტყეში, ამაზეც ვისაუბრეთ და დაავადებები ახსენეთ. ნათია, რა პირობები სჭირდება სწორედ ბზის ჯანსაღ გავრცელებას და დაავადების აღმოფხვრას, როგორც ვიცით, სხვადასხვა მიმართულებით ვრცელდება ასევე დაავადებები, მაგალითად ბზის ალურა გამიგია კი კიდევ ერთი ხელი შემშლელი ფაქტორი, რომელსაც მიუწვდომელ ადგილებში პრინციპში ვერც ვებრძვით. რა პრევენციებისთვის ემზადებით? მინდა გითხრათ, რომ ბზის ხმობა ჯერ კიდევ 2007 წელს დაფიქსირდა საქართველოში და მისი გამომწვევი მიზეზი თავდაპირველად გახდათ დაავადება. სამწუხაროდ, აი ამ დაავადების წინააღმდეგ ეფექტური ბრძოლის საშუალება ჯერჯერობით მეცნიერების მხრიდან რეკომენდირებული არ არის, თუმცა მიმდინარეობს ცდები, მიმდინარეობს ლაბორატორიული და საველე ტესტირება და ჩვენი იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში ეს საშუალება გვეცოდინება. რაც შეეხება ალურას, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს გახლავთ პეპელა, მავნემწერი, 2014 წელს დაემატა და მან გაცილებით მეტი ზიანი მიაყენა ვიდრე დაავადებამ, ისედაც უკვე შერყეულ, ასე ვთქვათ, ნარგაობას. ამის წინააღმდეგ ჩვენ 2016 წლიდან მუშაობთ ბიოლოგიური საშუალებით, რადგან ტყესთან გვაქვს საქმე, რადგან გარემოსთან გვაქვს საქმე, აუცილებელია რომ აქ არა მხოლოდ მავნებელს ვებრძოლოთ, არამედ ეკოლოგიური წონასწორობა შევინარჩუნოთ და ამიტომ მხოლოდ ბიოლოგიური საშუალებით ვებრძვით, იწამლება ტერიტორიები დაახლოებით 500 ჰექტარზე მეტი ფართობი, ეს გახლავთ სამეგრელო ზემო სვანეთის, იმერეთის, გურიის რეგიონებში. სამწუხაროდ რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში ჩვენ წინა წლებში არ გვქონდა დაფიქსირებული და გასულ წელს აქაც დაფიქსირდა მავნებლის გავრცელება და ეს ტერიტორიებიც დაემატა ჩვენს სამუშაო არეალს და საბედნიეროდ აი ამ წამლობების შედეგად გვაქვს რიგი ჯერ დასამშვიდებლად საქმე ნამდვილად არ გვაქვს. კამპანიები გრძელდება. თუმცა არის კარგი შემთხვევებიც, რადგან ზოგიერთ ტერიტორიაზე
უკვე გამხმარ ნარგაობაში რეგენერაცია შეიმჩნევა. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ წინ გადადგმული ნაბიჯები შეიმჩნევა და ტყუილად და ფუჭად არ არის ჩავლილი არც კამპანიები და არც სხვადასხვა აქტიობები. სახლის პირობებში თუ შეიძლება ბზის მოვლანად. აი, სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბზის გამრავლება და სახლის პირობებში მისი აღზრდა არის ძალიან მარტივი. და ჩვენ ყოველ წელს ამიტომაც ვცდილობთ, რომ მოსახლეობას კიდევ ერთხელ შევახსენოთ და ავუხსნათ აი ეს მარტივი წესები. ერთი თუ თესლით გამრავლება საკმაოდ დიდი დრო სჭირდება და დიდხანს უნდა ველოდოთ შედეგს. კალმით გამრავლება, რაც გულისხმობს ბუჩქიდან და ბზარი გახლავთ დეკორატიულადაც ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა სეზონში შეიძლება შევხვდეთ. აი ამ ჩვენი ეზოში ან ქალაქში არსებული ბუჩქიდან 7-12 სანტიმეტრის ყლორტის აღებით და მისი დაფესვიანებით, რომელიც 2-3 თვეში უბრალოდ ქოთანში ყვავილების მიწაში ან ტორფში თუ ჩავრგავთ აი ამ ტოტს, ხო, ის უკვე დაფესვიანდება 2-3 თვეში. ჩვენ შეგვიძლია ქოთანში გადავიტანოთ, ძალიან ბევრი წელი გქონდეს სახლში, დღესასწაულსაც ამ ცოცხალი მცენარით შევხვდეთ და არა მოჭრილი ტოტებით. აი, აქ გვაქვს ნათელი მაგალითი არაჩვეულებრივი სიმწვანე ჩვენ სტუდიაში. სატყეო სააგენტოს როდიდან შეუერთდით ნათია? საინტერესოა თქვენი სამუშაო გამოცდილებაც. მე სექტორში ვმუშაობ უკვე 14 წელზე მეტია. განათლებით მეტყევე გახლავართ, რაც ხშირად კითხვას იწევს ხოლმე, იმიტომ რომ ქალი მეტყევები სამწუხაროდ ძალზე ცოტა, არა მხოლოდ საქართველოში, ზოგადად პროფესიაში, მსოფლიოს მასშტაბით. ერთგვარი ბარიერი გაქვთ გადალახული და სტერეოტიპი დამსხვრეული, შეიძლება ასე ითქვას. შეიძლება ასე ითქვას და მე მიხარია, სხვათა შორის ამ ბოლო პერიოდში, ბოლო რამოდენიმე წელია, გოგონები უფრო და უფრო მეტად ინტერესდებიან აი ამ პროფესიით, თუნდაც ქართველი გოგონები და რამოდენიმე ქართველი სტუდენტი გოგონას ვიცნობ აი ამ ფაკულტეტზე, ვინც სწავლობს და ეუფლება მეტყევის პროფესიას და მათგან რამოდენიმე სუხსენებია, რომ აი რომ შევატყვეთ, რომ ქალებს აქ შეუძლია ამ სფეროში მუშაობა, დაძლიეს ეს სირთულეები, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს არ არის პირდაპირ ქალისთვის ადვილი, შეიძლება ადვილი პროფესია იყოს, მათ მიეცათ სტიმული და კიდევ უფრო დაინტერესდნენ ამ ჩართულობაც იზრდება. ჩართულობაც იზრდება და მე მიხარია, რომ აი ეს უფრო და უფრო მაღლა იწევს ეს ინტერესი. ცხადია, ეს ინტერესი ნამდვილად უნდა აიწიოს მაღლა, ჯერ ერთი იმიტომ, რომ ბუნებასთან ურთიერთობა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ცხოვრებაში, ზოგადად პროფესიულ წარმატებაში და ცხოვრებისეულ ნებისმიერ მიმართულების წარმატებაში, თქვენც ალბათ უამრავი მცენარე გაქვთ სახლშიც. იმიტომ რომ ანტიდეპრესანტია ჩემთვის მაგალითად მცენარეებთან ურთიერთობა. მცენარე ნამდვილად უამრავი მაქვს სახლში, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს მთლად ჩემი დამსახურება, რადგან სამწუხაროდ სახლში ჩემი დროის ყველაზე მცირე მონაკვეთს ვატარებ, ამიტომ მასე ოჯახის სხვა წევრები ზრუნავენ. ჩემი მცენარები ძირითადად ტყეშია, სადაც ჩემი სამუშაო პერიოდის ძირითად ნაწილს ვატარებ. ანუ თქვენი კოლეგების რაოდენობა იზრდება, ქალი კოლეგების რაოდენობა, ეს ძალიან გვახარებს, ჩვენ მომდევნო გადაცემებშიც აუცილებლად შევეხებით, სწორედ ამ მიმართულებას არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი ცხადია. წინასწარ გილოცავთ ბზობას და აღდგომას, რა თქმა უნდა და მომავალი წლის შეფასებასაც იმედია ერთად მიმოვიხილავთ, იმიტომ რომ აქაც იქნება ალბათ კამპანიების თვალსაზრისით და უკვე შედეგი წინ გადადგმული ნაბიჯები. ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, უღმესი მადლობა მას საინტერესო და მამოტივირებელი ნარატივისთვის. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგველოდით. გოგონა, რომელიც სასარგებლო გამოგონებების ავტორია, მისი დროის დიდი ნაწილი საჭირო, სახალისო და კრეატიული სიახლეების შექმნას ეთმობა. ზოოტრივიას ავტორი თეკლა დარძულიძე უკეთ უნდა გავიცნოთ აუცილებლად. თეკლა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე ვიცი, რომ ეს დებიუტია პირდაპირ ეთერის თქვენთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ სწორედ ქალების ნარატივში მოხდება თქვენი დებიუტი. არაჩვეულებრივი ფერადი თამაში მაქვს გაშლილი მაგიდაზე, რომელსაც აუცილებლად შეუდგებით ახლა ორივე ერთად. თუმცა მანამდე, უნდა გავიგო, როდის დაინტერესდი, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ სხვებისთვისაც ძალიან სასარგებლო თამაშობანით. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის, ძალიან დიდი პატივია ჩემთვის ასეთ გადაცემაში მოწვევა. უღრმესი მადლობა თეკლა. ქალებს და გოგონებს ნებისმიერ საკითხს მხარს უჭერს. თამაშების კეთებით
და არა მარტო თამაშების გამოგონებით ვიყავი დაინტერესებული სულ გამოგონება მიყვარდა ბავშვობიდან, ღრმა ბავშვობიდან. მანქანებიც გიყვარდა ბავშვობაში? მანქანებიც მიყვარდა, კი. ოღონდ ზუსტად კონკრეტულად ეს თამაში თავში მომივიდა, როდესაც ვიყავი ჩვეულებრივ სიტუაციაში, სოფელში, ზაფხულში ვისვენებდი და ძალიან მომწყინდა რატომღაც. და მომივიდა ეს რაღაც იდეა, რომ რაღაცა სიახლე უნდა შეგექმნა. ხო, სიახლე. მეც მომწყინდა, ჩემდასაც მომწყინდა, ჩემ ვინაიდან ყველას მომწყინდა. რითი გავერთოთო, იფიქრეთ და ვიფიქრე და ძალიან აი წამიერად მომაკონდა და თან კეთებისაც დავამატე რაღაც დეტალები და ჯერ იყო პირველადი ვერსია რაღაც ქაღალდზე დაწერილი პასტით. იქვე სოფელში ქაღალდზე დაწერეთ პირველადი ვერსია იყო დრაფტი. სპონტანურად დრაფტი და მაგრამ კარგად გაერთეთ მაინც. კარგად გავერთეთ, ყველას მოეწონა და მე ახლა უკვე აიტაცა ყველა. ეს ერთი იდეა, თუმცა მე ვიცი რომ ძალიან ბევრი საინტერესო გამოგონება არის კიდე დადებული თაროზე, რომელსაც მომავალში დაველოდები და სწორედ ქალების ნარატივში მოხდება პრეზენტაცია, ამის იმედი მაქვს. როგორ იბადება ახლის შექმნის იდეა და ვისი აზრია შეფასებისას შენთვის მნიშვნელოვანი ეს მაინტერესებს? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი დის აზრი, იმიტომ რომ ძალიან კრიტიკულად ვაფასებს ყველაფერს, რასაც ქმნიან, რასაც მოვიწონებ და ეს თამაში, როდესაც მომეწონა, ძალიან სიურპრიზი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ არ მიწონებს ხოლმე ხშირად, მაგრამ მოვიკითხავთ, შენ დაიკოს არაჩვეულებრივ კრიტიკულს, შემდეგშიც აუცილებლად ვისაუბრებთ სხვადასხვა გამოგონებებზე უკვე თქვენ დაიკოსთან ერთად ეთერში, ის შეაფასებს, რამდენად მნიშვნელოვანი და საინტერესოა სწორედ ასეთი ტიპის თამაშების გამოგონება და რამდენად ავითარებს სხვადასხვა ბავშვის, სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის ბავშვის გონებას. ზოოტრივიას თამაშის წესები უნდა ავხსნათ ახლა პირდაპირ ეთერში. რამდენი ხანია რაც გამოიცა ეს თამაში? ეს თამაში გამოიცა დაახლოებით ოქტომბერში 6 თვე. და მომხმარებელთა აქტივობა ძალიან დიდია, როგორც ვიცი, უკვე იყიდება სხვადასხვა მაღაზიაში. კი, ახალი თამაშისთვის ძალიან კარგად იყიდება. ბიბლუში იყიდება, პეპელაში, ცეროდენაში და ბიბლაში. ყველგან იყიდება ზოოტრივია, ეხლა ჩვენ აგვიხსნის თეკლიკო, როგორ მნიშვნელოვნად და საინტერესოდ აი ესეთი ტიპის თამაშია, მინდა ვაჩვენო კარგად ჩვენს მაყურებელს. მინდა რომ კარგად დაინახოს, რამდენად სახალისო და ფერადი თამაშია და ცხოველები, ვისაც უყვარს და ფრინველები და მწერები და არა მხოლოდ, აუცილებელი мотиваციაც გვაქვს. მე ვხედავ ემოუჯებს კიდევ, აქვე გრაფებია ძალიან საინტერესო, არის საკვები, არის შეფერილობა, არის ადგილები. ცხოველები, ფრინველები და მწერები, ხო? ბარათებზე. როგორ ხდება თამაში? როგორ ხდება? ვარიგებთ ამ ბარათებს, ამობრუნებულს. ამობრუნებულს, რა თქმა უნდა, არ უნდა დავინახოთ რა ხატია. ის არის ზედა მხარე, ანუ ის რიც ზემოთ ვიდებთ შუბლზე. ისე რომ ისიც ზემოთ ვიდებთ შუბლზე, კი ბატონო. ასეთი თამაშები მახსენდება შუბლზე დასადები თამაშები ჩემს ბავშვობაში. სახალისოა. კი ბატონო. სახალისოა, მაგრამ ეს უფრო უბრალოა და ეს არწივია, თეკლა შუბლზე, თუმცა თამაშის დროს არასდროს არ ვამბობთ რა არის შუბლზე. ცხადია, თვითონ შუბლის და ბარათის მფლობელი ცხადია არ უნდა იყოს ინფორმირებული რა ხატია იქ, შემდეგ რა ხდება? შემდეგ ბარათებს ვდებთ. ითამაშება წყვილებში 2-ში ან 3-ში და ინდივიდუალურად შეიძლება და ვდებთ ბარათს ისე რომ მეტჯერ აღარ შეგვიძლია ავიღოთ. ვეღარ გავიგებთ, ანუ ვის რაყავს მეორედ, უნდა დავიმახსოვროთ აუცილებლად. შემდეგ მე შევეცდები, რომ მაგალითად თქვა თქვენც გაქვთ შუბლზე ცხოველი, მიგანიშნოთ როგორი ცხოველია, რა საკეთებია ცხოველი. გამოცნობანას თამაშობთ ესე. თქვენ მიმანიშნოთ, მე რა მყავს აქ შუბლზე, რომელიც უკვე დავდე პრინციპში და არ ვიცი რა ხდება იქ და რა არის რითი უნდა მივხვდე, რითი და ძირთადად სად ხდება. როგორი ხასიათი აქვს? ნუ ხასიათი არ აქვს, მაგრამ ბავშვები აკავშირებენ. ხასიათი ხო, პრინციპში ბავშვებს აქვთ თავისი აზრი. ხასიათთან დაკავშირებით არა მხოლოდ ცხოველის, არამედ სხვა პერსონაჟის მიმართულებით და სხვადასხვა მისი საყვარელი თოჯი და იქნება თუ ნივთი. ეს სწორი მიმართულებაა და ძალიან კარგად გათვალეთ. ავითარებთ ბავშვებს. შეფერილობა რა კანი აქვს, როგორი ბეწვი აქვს და რითი იკვებება. მე შემიძლია 3 ერთში დავდო ან 2 ერთში, ერთი სხვაგან არ ვარ შეზღუდული. თუ გამოიცნობს ცხოველს, გვაქვს 2 ქულა. წითელი არის 2 ქულა. 2 ქულა. და თუ ვერ გამოიცნობს, შეუძლია გამომცნობელს მოითხოვოს მეოთხე ყვითლის დადება. ეს უკვე დამატებითია, ხო? დამატებითი შანსი დავარქვათ ასე. დამატებითი შანსის თუ გამოიყენებს, თუ გამოიცნობს, ამ ცხოველს მაშინ ვიღებთ ყვითელ ქულის ფილს, ანუ 1 ქულას. და თამაშის ბოლოს, როდესაც მოგვერძდება თამაში, როდესაც ცხოველები ამოიწურება, როდესაც ყველაზე მეტი ქულა ექნება, ის ჯგუფი ან ის ადამიანი იგებს თამაშს. თეკლა, ეხლა დამიდებ ემოუჯზე, ხასიათზე, როგორი განწყობა გაქვს ჩვენთან სტუდიაში? წითელი ოღონდ, წითელი აუცილებლად და რაც ეს უნდა აუცილებლად აღინიშნოს, რომ არის სასარგებლო, არც სასარგებლო პრინციპში არ არის მავნე ნივთიერებებით შექმნილი ეს პატარა წითელი
ძველი თუ ყვითელი მნიშვნელოვანი მისანიშნებლები, ასე დავარქვათ, ხო? არ არის ეს აუცილებლად აღნიშნოს 5 წლიდან ასაკის ბავშვებისთვის შესაძლებელია უკვე თამაში, ხო? მგონებრივად ესეა გამოთვლილი, როგორც მივხვდით. როგორი მეგობრული გარემოა ქალების ნარატივის სტუდიაში. თეკლა, თავად რამდენად ხშირად თამაშობთ ახლა უკვე გამოგონების შემდეგ, როგორც თქვი, ოქტომბრიდან ჩაეშვა გაყიდვაში და ძალიან ბევრი მომხმარებელია დაინტერესებული კონკრეტული თამაშით. თავად ოჯახში რამდენად ხშირად თამაშობთ? ნუ ახლა ისე ხშირად აღარა, მაგრამ ადრე ვთამაშობდით. ახლა როდესაც უკვე ოჯახში მოგწყინდება, ან როდესაც მეგობართან ვარ, ან ნათესავთან სულ მიმაქვს, რომ იქნებ ვითამაშოთ. რა იქნება მომდევნო ნაბიჯი, თეკლა, მაინტერესებს. ჩემთვის მომდევნო ნაბიჯი იქნება გამოუშვა ასეთი პრინციპის თამაში, ოღონდ სხვა საქმეში, მაგალითად გეოგრაფიაში, ქვეყნების გამოცნობის შესახებ. ასაკობრივი ჯგუფი? უფრო 12 წელსემდე. უფრო 12 წელს ზემოთ და კიდევ განვითარდება სხვადასხვა გამოგონება ხორცით შეესმება და ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ დაანონსება მოხდება სწორედ ქალების ნარატივში. თქვენი პროფესიული არჩევანი რა იქნება თეკლა სამომავლოდ? არქიტექტურა და ინტერიერის დიზაინი. მე უნდა აღვნიშნო, რომ თეკლა ჯერ მე-10 კლასის მოსწავლეა, უკვე ძალიან საინტერესო გზაზე, ძალიან მნიშვნელოვანი გამოგონებებით, მე თქვენგან ძალიან ბევრ საინტერესოს ველოდები უკვე მომდევნო ნაბიჯების განხილვის დროსაც. შესაბამისად, პირობას ვიტოვებ, რომ არაერთხელ შევხვდებით ჩვენ სტუდიაში კარგი და მნიშვნელოვანი გამოგონებებით. კარგად შედგა დებიუტი არა მხოლოდ გამოგონებებში, არამედ პირდაპირ ეთერშიც. რესპონდენტის თვალსაზრისით უღმესი მადლობა თეკლა დარძულიძეს, ზოოტრივიას ავტორს, რომელიც კიდევ ბევრ სიურპრიზს შემოგთავაზებს მომდევნო გადაცემებში. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. და მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ახლა ჩვენ მოგიყვებით იმ ლეგენდარული ქალების შესახებ, რომლებმაც ინტერიერის დიზაინის მიმართულებით მსოფლიოში ისტორიული ხაზი შექმნეს, როგორ იცვლებოდა მოდა ინტერიერის კუთხით, რა გამოწვევები იყო წარსულში და როგორ ახერხებდნენ ეს ქალები თავიანთი განსაკუთრებული ხედვების დამკვიდრებას. ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. ამერიკული დიზაინის ისტორიაში ერთ-ერთი გავლენიანი ინტერიერის დიზაინერი დოროთი დრეიპერია. დოროთი პირველი ქალი აღმოჩნდა, რომელმაც შეძლო 1925 წელს თავისი კუთვნილი კომპანიის ჩამოყალიბება. კომპანია ამ დროიდანვე განსხვავებულ აქცენტებს აკეთებდა, რითაც იქმნებოდა თანამედროვე სტილი. დოროთი დრეიპერი პირველია, რომელმაც თავის ნამუშევრებში თანამედროვე ბაროკოს სტილი გამოიყენა და საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა. ეს კი ბანი ვილიამსია, ცნობილი თავისი განსხვავებული მდიდრული სტილით დიზაინერი, მრავალი ჯილდოს მფლობელიცაა. ინტერიერის დიზაინთან ერთად ვილიამსი მრავალი წიგნის ავტორიცაა, სადაც თავის გამოცდილებაზე დაყნობით გადმოსცემს თუ როგორი უნდა იყოს თანამედროვე სტილის სახლი. ნიუ-იორკში არავის უყვარს მისი წარმატება, რადგან ბანი ვილიამსის დეკორის ხაზი ყველასთვის ცნობილია. იტალიაში კი ყველა მიცის გაბრიელა კრეშპის ავეჯი. კრეშპი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც მონაკოს პრინცესის დროის არქიტექტურა შეისწავლა. ავეჯი კი, რომელიც სხვადასხვა სკულპტურებითაა დატვირთული, კრეშპის ფავორიტია. მის ნამუშევრებში სწორედ ეს სტილი იგრძნობა. Hi, I'm Patricia. ესპანეთში დაბადებულმა პატრისია ურკოლამ თავისი წარმატება იტალიას დაუკავშირა. პროფესიონალმა არქიტექტორმა, ინტერიერისა და სხვადასხვა ნივთების დიზაინერმა თავისი ხელმოწერა იტალიის ცნობილ ავეჯზე დატოვა. ერაყელი დიზაინერი ზაჰა ჰადიდი კი პირველი ქალი გახდა, რომელმაც პრიცკერის არქიტექტურის პრიზი მოიპოვა. ზაჰა ჰადიდი იყო ალბათ ყველაზე ორიგინალური, ინოვაციური და შორსმჭრდელი დიზაინერი. ზაჰა ჰადიდს ყოველთვის მოიხსენიებენ როგორც უდიდეს ქალ არქიტექტორს.
თანასწორის ღირსეული ცხოვრების ხელშეწყობა თბილი მნიშვნელოვანი და ყველასთვის საყვარელი ორგანიზაციის ფარგლებში, ერთი სახლის ფარგლებში ვერთიანდებით და სამაგალითო რესპონდენტის ამბის თხრობისთვის ვემზადებით. ორგანიზაციის ხელი ხელს დამფუძნებელი მაია შიშნიაშვილი გადაცემის სტუმარია. მაიკო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის პირველ რიგში. ნამდვილად როგორც კი გხედავთ, ყოველთვის ეგრევე мотиваცია მიმაღლდება და დარწმუნებული ვარ, ასე იქნება ჩვენი ნებისმიერი მაყურებელიც. მადლობა მოგზანებისთვის და დროის გამონახვისთვის პირველ რიგში. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. 2010 წელს შექმნილი ორგანიზაცია და ბევრი თბილი ხელი. რამდენად ბევრი პროექტის ორგანიზება მოახერხეთ ამ ხნის განმავლობაში, მაიკო, და იყო თუ არა სახელმწიფოს ან კერძო სექტორის ხელშეწყობა? 2010 წლიდან პრინციპში აქედან დავიწყეთ სერიოზული სამუშაო ახალი სერვისის გასაჩენად საქართველოში და როგორც შემდგომში აღმოჩნდა, არა მხოლოდ საქართველოში, პრინციპში მთელს რეგიონში ეს იყო პირველი, რაც ხელი ხელს ორგანიზაციამ გააკეთა ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დამოუკიდებელი ხელშეწყობის მიზნით. ეს არის საოჯახო ტიპის საცხოვრისის სერვისი შექმნა და ამ სერვისის შესაქმნელად პრინციპში ყოველწლიურად რამოდენიმე პროექტს ვახორციელებდით, იმიტომ რომ როდესაც მთელი სერვისი იქმნება, რომელიც არ არსებობს, მანამდე არ არსებობდა საქართველოში, ნაბიჯ მივდიოდით და ყველა მიმართულებით, ასე ვთქვათ, ვტეხდით ყამირს, როგორც ადრე ამბობდნენ ხოლმე და შედეგდა ბრძოლა, არა მხოლოდ თვითონ სერვისის სწორად ორგანიზების თვალსაზრისით, ასევე არარსებული პროფესიის გაჩენის და განვითარების თვალსაზრისით, იქ მომუშავე პერსონალის გაძლიერების თვალსაზრისით, ასევე ვმუშაობდით აი ამ სფეროს შემდგომში უკვე სტრატეგიული განვითარების, ასევე ხარისხის ამაღლებისთვის მონიტორინგის სისტემის შექმნის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ანუ ვიმუშავეთ ყველაფერზე, რაც საჭირო იყო სერვისის განვითარებისთვის და შემდგომში ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი, საკანონმდებლო ცვლილებები, სატრენინგო მოდულები, თვითონ სერვისი მიეხმარება სხვა დანარჩენ მომსახურე სფეროში არსებულ ორგანიზაციებს, ან შემდგომში რომ დაარსდება ეს ორგანიზაციები, რომ მსგავსი გააკეთონ თვითონაც. თქვენი ორგანიზაციის მთავარი სამომავლო მიზანი რა არის, მაია? რას ემსახურება ორგანიზაცია? ჩვენი ორგანიზაცია ხელი ხელს ემსახურება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ღირსეული ცხოვრების ხელშეწყობას და ამაში შედის როგორც საოჯახო ტიპის სერვისის განვითარება, ასევე პერსონალური ასისტირების სერვისის განვითარება, რომელიც არის სულ ბოლო და ყველაზე ახალი სერვისი, ასევე ემსახურება მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით და პლუს ამას ჩემი ერთ-ერთი პროფესია ამ მიმართულებას ამ მიმართულების განვითარებაში მეხმარება და ვფიქრობთ, რომ ეს არის სამი ძირითადი მიმართულება, რომელსაც ამ ეტაპზე ვხედავთ. თუმცა სჭირდება მეტად განვითარება და დანერგვა საქართველოს მასშტაბით. თუმცა წინასწარ დასაწყისში, როდესაც აი ჩვენს ორგანიზაციას ვაფუძნებდით, მაშინ ძირითადად საოჯახო ტიპის საცხოვრებელზე ვფიქრობდით 18 წლის ზემოთ და ვერაფრით იმ პერიოდში არ ვფიქრობდი, რომ ბავშვებთან ვიმუშაობდით. თუმცა დრო მოიტანა და გვიჩვენა, რომ პირველ რიგში ჩემმა შვილმა მაჩვენა, რომ ანუ დასასრული არასოდეს არ არის. მანამდე სანამ ჩვენს ქვეყანაში საჭიროა და საკმაოდ მწვავე უკმარისობა არის სხვადასხვა ტიპის მხარდამჭერი სერვისების, ჩვენი ორგანიზაცია ალბათ იდგება მოწინავეთა რიგში. ეს არის მთავარი მიზანი და რა თქმა უნდა დღითიდღე იზრდება სწორედ გვერდში დგომის და ხელშეწყობის მიმართულებები, ეს გვახარებს ძალიან სწორედ ამ აქტივობების, ამ კამპანიების, ამ წინ გადადგმული ნაბიჯების ფონზე. თქვენ დიდი მადლობა სწორედ ამისთვის. ჩამოთვალეთ პროფესიები თქვენ ეთერში არა, ეთერს გარეთ მე მოვკარი ყური ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებს და თქვენი CV-ს მონაცემების გაცნობისას ძალიან ბევრ საინტერესო მიმართულებას მივაგენი. მე მინდა თქვენ
თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანიდან განვაგრძოთ თქვენი პროფესიული გზა უკვე, რომელიც ძალიან ბევრ და მნიშვნელოვან ნაბიჯს მოიცავს და დღევანდელ დღემდე. ახლაც თუ ინარჩუნებს სწორედ იმ პოზიციებს და რომელ სამსახურს უწყობს ხელს სწორედ აი ამ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებისას. შემდეგ გასაკვირად ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. თითქოს თავიდან შეიძლება არ დამეკავშირებინა, მაგრამ ესე მოხდა, რომ ერთი მეორეს აძლიერებს. დავამთავრე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი პროფილაქტიკური მედიცინის განხრით. მე გახლავართ ექიმი პროფილაქტიკოსი, ექიმი ეპიდემიოლოგი, დასაწყისში სწორედ ამ სპეციალობით მუშაობდი იმუნიზაციის საკითხებზე. თუმცა მოგვიანებით მივხვდი, რომ მას შემდეგ რაც კარიერაში ცოტა წინ წავიწიე და ძირითადად საზოგადოებრივი ჯანდაცვის მენეჯმენტით გავხდი დაკავებული და ამ სფეროს მაგისტრიც გავხდი, მივხვდი, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა იმისთვის, რომ სწორედ საზოგადოებისთვის, ანუ ქვეყნის მოსახლეობისთვის შექმნილი სახელმწიფო სერვისებით მოსახლეობას აქტიურად ესარგებლა. შეიძლება გაგიკვირდეთ, რომ როდესაც საუბრობთ სერვისების ხელმისაწვდომობაზე, ძალიან დიდი წილი არის სწორედ მოსახლეობის ინფორმირებულობა ზე დამოკიდებული, რამდენად კარგად მოიხმარს აი ამ სერვისებს. ანუ მხოლოდ პრობლემა არ არის მხოლოდ ის, რომ სერვისი არ არსებობს. ზოგ შემთხვევაში სერვისები არსებობს, მაგრამ მოსახლეობის გარკვეულმა ნაწილმა არ იცის. და მივხვდი, რომ ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზული სამუშაო იყო. სხვა შემთხვევაში უბრალოდ წარუმატებელი იქნებოდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის სხვადასხვა პროგრამა და სწორედ ამ მხრივ გადავწყვიტე, რომ ცოტა უფრო მეტი მესწავლა. ვინაიდან მოსახლეობის ინფორმირებულობაც არ არის საკმარისი, ინფორმირებულობას განათლება სჭირდება, დარწმუნება სჭირდება. მან უნდა გადაწყვიტოს თვითონ და რაც მთავარია ძალიან ხშირად ჯანმრთელობის შესახებ ზრუნვა, თავისივე საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვა ადამიანში ინფორმირებულობასა და განათლებასაც არ გულისხმობს, მას ძალის მიცემა სჭირდება და გარემოს შექმნა. ამასობაში თქვენ ხო, აი მე მგონი მივდივარ სწორედ იქ, სადაც თქვენ ახლა უნდა მისულიყავით, მას კი სამაგისტრო პროგრამაში გაიმარჯვეთ, ვიცით ეს ინფორმაციაც გვაქვს და ისწავლეთ ამერიკაში. რა მთავარი ბენეფიტები ჩამოიტანეთ საქართველოში და ისევ რეალიზებას სწორედ საქართველოში მოახდინეთ, ეს არის მნიშვნელოვანი ხაზი. სწორედ ეს სპეციალობა შევისწავლე, გახლავართ მოსახლეობის ჯანმრთელობის შესახებ განათლების და ჯანმრთელობის ხელშეწყობის მეცნიერებათა მაგისტრი და უკან დაბრუნებისას მუშაობა დავეწყე დაავადებათა კონტროლის ცენტრში, სადაც ის იყო შეიქმნა ჯანმრთელობის ხელშეწყობის სამმართველო. და პრინციპში მე მომეცა საშუალება, რომ სწორედ ის თანამედროვე მიდგომები და მტკიცებულებაზე დაფუძნებული, ანუ მეცნიერებაზე დაფუძნებული მიდგომები გამომეყენებინა პრაქტიკაში და შემექმნა სამმართველო და სამმართველოს შიგნით საქმიანობა წამემართა ისე, რომ ეს სამმართველო თვითონ გამხდარიყო მოდელი უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით, თუ როგორ უნდა გაკეთებულიყო ჯანმრთელობის შესახებ მოსახლეობის ინფორმირებულობა და სხვადასხვა კამპანიები როგორ განხორციელებულიყო. ნუ შეიძლება ამის ფონზე ძალიან ბევრი კარგი კამპანიაც დაინერგა და ძალიან ბევრი პროექტიც განხორციელდა თქვენს მიერ. მაგრამ ძირითადად უფრო ანუ ბაზისის აშენებას მოვახმარე ჩემი დრო, ვიდრე თვითონ ეფექტური კამპანიების წარმოებას, იმიტომ რომ ბაზისის გარეშე ეფექტური კამპანიას აქვს ძალიან მოკლე შედეგი. სწორედ ეს არის ბაზისი, ის ფუძე, რომელსაც ახლა განვიხილავთ, რომელსაც ძალიან ბევრი საომავლო გეგმა აქვს, რა იქნება თქვენი მორიგი ნაბიჯი თქვენს ორგანიზაციაში? ჩემს ორგანიზაციაში ეხლა სწორედ ვართ ასეთ მდგომარეობაში, ხელი-ხელმა გააკეთა და პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ საოჯახო ტიპის საცხოვრებლის მოდელი შექმნილია ქვეყანაში. ეხლა ვართ პერსონალური ასისტირების სერვისის განვითარების სტადიაში და მომავალი მიყვავს იქეთკენ, რომ უფრო მეტი აქტიურობით
უნდა ვიმუშაოთ შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ მოსახლეობის ინფორმირებულობაზე, განათლებაზე და ცნობიერების შეცვლაზე. ჩვენ ყველანაირად დაგიწყებით გვერდში ცხადი ამ მიმართულებით და კიდევ დაამატეთ რა არის საჭირო მეტი განვითარებისთვის. კიდევ ერთი რაც ბოლო პერიოდში დავიწყეთ და პრინციპში 2 კვირა რაც ეს პილოტური პროექტი წამოვიწყეთ, ეს არის მშობლების გაძლიერების პროექტი კახეთში, მწნორსა და გურჯაანში და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან სერვისების განვითარება მშობლების მოთხოვნებს ვერ მისდევს ის სათანადო ტემპით, გადავწყვეტეთ, რომ თვითონ მშობლები გავაძლიეროთ თავისივე შვილებისთვის, როგორ ჯობია, რა არის სწორი მხარდაჭერის ფორმები, ამაში სანამ სერვისები წამოეწევა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაიკო, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, აქედან იწყება შემდეგ უკვე ის თბილი ხელების ჩაკიდება, როგორც სლოგანად მოყვება ცხადია თქვენს ორგანიზაციას, ძალიან თბილი დავახასიათეთ სწორედ მნიშვნელოვანი და ძალიან საყვარელი ყველასთვის ორგანიზაცია. მაია შიშნიაშვილი, რომელიც ორგანიზაციის ხელს დამფუძნებელი გახლავთ, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, თუმცა სხვადასხვა მრავალი რეგალიის მფლობელი, როგორც ასევე თავად აღნიშნა და არაერთ გზის იქნება ცხადია ჩვენი სტუმარი. მაიკო, დიდი მადლობა მას საინტერესო ნარატივისთვის. დღეს პარასკევია, შაბათი კვირა მინდა გისურვოთ არაჩვეულებრივი, განტვირთველი და შევხვდებით ერთმანეთს უკვე უშედეგოდ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად.